იაპონიის პრემიერ-მინისტრმა ფუმიო კუშიდამ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ ლიბერალურ-დემოკრატიული პარტიის ლიდერის პოზიციაზე ხელახლა კენჭის ყრას აღარ აპირებს და შესაბამისად სექტემბერში ქვეყნის პრემიერ-მინისტრის თანამდებობასაც დატოვებს. პოლიტიკას საზოგადოების ნდობის გარეშე ფუნქციონირება არ შეუძლია ახლა ყურადღებას პარტიის ახლა დარჩეული ლიდერის მხარდაჭერას დავუთმობ, როგორც პარტიის რიგითი წევრი განაცხადა ფუმიო კუშიდამ. 67 წლის ფუმიო კუშიდას იაპონიის ლიბერალურ-დემოკრატიული პარტიის ლიდერისა და ქვეყნის პრემიერ-მინისტრის თანამდებობა 2021 წლიდან ეკავა. მისი მხარდაჭერა დაეცა კორუფციული სკანდალის ფონზე, რომელიც დაკავშირებული იყო მის პარტიასთან, გაზრდილ ცხოვრების ხარჯებსა და იენის გაუფასურებასთან. გასულ თვეში მისი მოწონების რეიტინგი 15.5%-მდე დაეცა, რაც ყველაზე დაბალია პრემიერ-მინისტრობისათვის ბოლო 10 წლეულზე მეტი ხნის განმავლობაში. რუსეთის თავდაცვის სამინისტრო გასული ღამის განმავლობაში 17 უკრაინული უპილოტო საფრენი აპარატის ჩამოგდებაზე აცხადებს. შეტევები განხორციელდა კურსკის, ვორონეჟის, ბელგოროდის, ვოლგოგრადის, ბრიანსკის, ორიოლის, როსტოვის, ნიჟნი-ნოვგოროდის ოლქებზე. რუსული მედია წერს, რომ უკრაინული უპილოტო საფრენი აპარატების სამიზნე ნიჟნი-ნოვგოროდის რაიონში ავიაბაზაც გახდა. რუსეთის თავდაცვის უწყება ირწმუნება, რომ თავდასხმებს მსხვერპლი არ მოჰყოლია, თუმცა უპილოტო საფრენი აპარატების ნამსხვრევების ჩამოვარდნის შედეგად დაზიანდა რამდენიმე საცხოვრებელი კორპუსი, ავტომობილები და ადგილობრივი ინფრასტრუქტურა. შეტევა იყო რუსეთიდან უკრაინის მიმართულებითაც. უკრაინის შეიარაღებული ძალების საჰაერო ძალების სარდალმა ნიკოლაი ოლეშჩუკმა განაცხადა, რომ ოთხშაბათ ღამით რუსეთმა უკრაინას შეუტია შაჰიდის ტიპის 23 უპილოტო თვითფრინავით და ასევე ორი მართვადი რაკეტით. უკრაინულმა მხარემ 17 კამიკაძე დრონი ჩამოაგდო. უცხოური მედია წერს, რომ რუსეთს კურსკის ოლქში უკრაინული ჯარების შეტევის საპასუხოდ უკრაინიდან ჯარების ნაწილი გადაჰყავს. ბელგოროდის ოლქში რეგიონულ დონეზე საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ამის შესახებ ინფორმაციას ოლქის გუბერნატორი ვიაჩესლავ გლატკოვი ავრცელებს. გლატკოვის განცხადებით უკრაინის შეიარაღებული ძალები ოლქს ყოველდღე ბომბავენ, რის შედეგადაც რამდენიმე სახლი დაინგრა, ხოლო ადგილებს შორის დაშავებულები და დაღუპულები არიან. მისივე თქმით, ოლქში სიტუაცია რთულია და გეგმავს საგანგებო მდგომარეობის ფედერალურ დონეზე გამოცხადების მიზნით რუსეთის სამთავრობო კომისიას მიმართოს. შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი უკრაინული ჯარების კურსკის ოლქზე შეტევაზე პირველ კომენტარს აკეთებს და ფაქტს რუსეთის პრეზიდენტისთვის ნამდვილ დილემას უწოდებს. ეს პუტინს ნამდვილ დილემას უქმნის და ჩვენ პირდაპირ მუდმივ კონტაქტზე ვართ უკრაინელებთან. ეს არის ყველაფერი, რის თქმაც შემიძლია ამასთან დაკავშირებით, ვიდრე შეტევა მიმდინარეობს, განაცხადა ჯო ბაიდენმა ჟურნალისტებთან საუბრისას. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ელის, რომ ირანი შეაჩერებს ისრაელზე საპასუხო შეტევას, თუ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება შედგება. ჟურნალისტის კითხვაზე ფიქრობს თუ არა, რომ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიღწევის შემთხვევაში ირანი შეაჩერებს ისრაელის წინააღმდეგ დაგეგმილ საპასუხო თავდასხმას, ბაიდენმა უპასუხა, რომ ეს მისი მოლოდინია. მოლაპარაკებების გამართვა კი ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებისა და მძევლების გათავისუფლებაზე ამ კვირაში იგეგმება. შეერთებული შტატები, ეგვიპტე და კატარი სამიტს მართავენ, სადაც ამ საკითხებზე იმსჯელებენ. ცნობილია, რომ სამიტს დაესწრება ისრაელის დელეგაცია, თუმცა ჰამასი აცხადებს, რომ სამიტში მონაწილეობის მიღებას არ აპირებს. ამერიკის შეერთებული შტატები ისრაელს 20 მილიარდზე მეტი ზღირებულების საბრძოლო თვითფრინავებს და სამხედრო აღჭურვილობას მიყიდის. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის გადაწყვეტილებაზე პენტაგონი აცხადებს. პენტაგონის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ ბლინკენმა დაამტკიცა F-15 ტიპის თვითფრინავების და აღჭურვილობების შესაძლო გაყიდვა, რომლის ღირებულებაც დაახლოებით $19 მილიარდია. მან ასევე სატანკო ვაზნებისა და სამხედრო მანქანების შესაძლო გაყიდვის გადაწყვეტილებაც მიიღო, რომელთა ღირებულებაც შესაბამისად $764 მილიონი და $585 მილიონი. თუმცა აღსანიშნავია, რომ საბრძოლო თვითფრინავებისა და სამხედრო აღჭურვილობის მიწოდება რამდენიმე წლის შემდეგ დაიწყება. ამერიკის შეერთებული შტატები ისრაელის უსაფრთხოების ერთგულია და ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ინტერესებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დაეხმაროს ისრაელს თავდაცვის უნარის განვითარებასა და შენარჩუნებაში, აცხადებს პენტაგონი. დიდ ბრიტანეთში მიგრანტების წინააღმდეგ გამართულ აქციებზე არეულობაში მონაწილეობისთვის სამართალ დამცველებმა 1000-ზე მეტი პირი დააკავეს. ინფორმაციას მედია პოლიციაზე დაყრდნობით ავრცელებს. დაკავებულთაგან 575 პირს ბრალი ძალადობაში, ცეცხლის გაჩენაში, ძარცვასა და რასისტული ნიშნით თავდასხმებში ედება. დაკავებულთა შორის არიან არასრულწლოვანებიც. დიდ ბრიტანეთში გამართული აქციები საუთპორტში მომხდარ ინციდენტს უკავშირდება, სადაც 17 წლის მოზარდი დანით დაესხა თავს საბავშვო საცეკვაო სკოლის ორგანიზებულ ღონისძიების მონაწილეებს. შედეგად მოკლულია სამი მცირეწლოვანი გოგო, ხოლო კიდევ 8 ბავშვი დაშავდა. თავდაპირველად ვრცელდებოდა ცნობა, რომ თავდამსხმელი რადიკალი ისლამისტი მიგრანტი იყო. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ წარმოშობით რუანდელი ბოროტმოქმედი კარდიფშია დაბადებული.